მოკლედ ბიჭებო, ისევ ამ თემას უნდა დაუბრუნდეთ. ილია თოფურია და არმან სარუკიანი. უკვე ყელში ამოვიდა მათი ეს გაუთავებელი ტრეშ-თოქი არიელ ჰელვანის შოუში თუ სხვადასხვა ინტერვიუებში. მაგრამ სარუკიანმა მგონი ცოტა ზედმეტი მოუვიდა. არ ვიცი თქვენც ჩემსავით ფიქრობ თუ არა, მაგრამ ეს კაცი ზედმეტად ცდილობს ყურადღების ცენტრში ყოფნას. ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ ტიპი ამ ჰაიპზე დამოკიდებული გახდა. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც იმ დეგენერატ სტრიმერებთან დაიწყო სიარული. ეიდენ როსი იქნება თუ ის მეორე, სახელიც რომ არ მახსოვს, სარუკიანმა გეი რომ უწოდა. როცა არ უნდა შეხედო, სულ ამ საეჭო სასტავშია. ხან სტრიმერებთან ზის, ხან ნინა დრამასთან ერთად რაღაც სისულელეებს აკეთებს. რა თქმა უნდა, ეს არ ცვლის იმ ფაქტს, რომ ის მაგარი მებრძოლია. სიმართლე გითხრათ, მე მაინც ძალიან მინდა ილიას და არმანის ჩხუბის ნახვა 70 კილოში. ეს ჩემთვის ნომერ პირველი დაპირისპილებაა. მაგრამ როგორც პიროვნება, ჩემს თვალში ძალიან დაეცა. ახლა უკვე ინფლუენსერობას აწვება. იცით რა მძუს ყველაზე მეტად? როცა ეს ეგრეთ წოდებული ინფლუენსერები, ყველაზე საშინელი ტერმინია, რაც კი მოუგონიათ, რაღაც შარში ეხვევიან, მაშინვე ტელეფონს იღებენ, ვიდეოს იწერენ და მერე თავის ფანებს აჩვენებენ. ნახეთ როგორ მჩაგრავენო. იმიტომ რომ მათ გონებაში ვერ ჯდება, რომ შეიძლება ჩვეულებრივი ადამიანივით მოექცნენ. მათ ჭირდებათ ეს მსხვერპლის როლი, რომ თავისი 12-14 წლის ბროკოლითმიანმა ფანებმა თანაუგრძნონ. ზოგიერთი საერთოდ ამბობს, რომ არმანი UFC-ს სახეაო. ხალხო, სერიოზულად, ბოლო 2 წლის განმავლობაში ტიპს დენ ჰუკერის გარდა არავისთან უჩხუბია. როგორ შეიძლება იყო ორგანიზაციის სახე, როცა საერთოდ არ ჩხუბობ? რუსული RAF-ის სახე შეიძლება იყოს, ბაზარი არა, ცნობადობაც მოიმატა, მაგრამ UFC სხვა ლიგაა. გახსოვთ ის მომენტი RAF-ზე იურია ფაბერი რომ ძიღ დაანარცხა პირდაპირ ბეტონზე? აი უბრალოდ კლიკების გამო გააკეთა. მერე კი ამბობდა შემთხვევით მომივიდაო, მაგრამ აშკარად ჩანდა რომ ზუსტად იწოდა რასაც აკეთებდა. უბრალოდ ვირუსული ვიდეო უნდოდა. კი მიიღო თავისი, მაგრამ სრული იდიოტივით გამოჩნდა. თან გაითვალისწინეთ, ფაბერი უკვე 40 წელს გადაცილებულია. თავის დროზე 61 კილოში ჩხუბობდა, ანუ არმანზე ბევრად პატარაა. პენსიაზეა და სპორტის ლეგენდაა. ასეთი უპატივესცემულობა ლეგენდის მიმართ, ეს საერთოდ სხვა დონეა. მერე კი გამოხდებიან მისი ფანები. ძმაო, რა ლეგენდა, 11 ბრძოლა აქვს წაგებულიო. აი ასეთი ლოგიკით მსჯელობენ. მერე იყო ის ისტორია თვითმხრინავში, სადაც ისე იქცეოდა როგორც ნამდვილი აბეზარა. მე იქ არ ვიყავი და დეტალები არ მიცის, მაგრამ რაც ვიდეოებში ჩანდა, ტიპიური თავში ავტეული ბიჭის შტაბეჯდილებას ტოვებდა. ჩხუბის მერე ეგრევე კერძო თვითმფრინავში ავიდა და სოციალურ ქსელში აფრიალა. ნახეთ როგორ მაგარი ვარო. ხალხსაც უყვარს სხვისი ფუფუნების ყურება, თითქოს თვითონაც იქ იყვნენ. მე პირადად ვერ ხვდები ამ მაზოხიზმს, როცა სხვისი მამიკოს ფულით ნაყიდი ნივთების ფლექსვას უყურებ და გიხარია. ანის მომენტი ბობი გრინს რომ დაეცა თავის საძრომასთან ერთად. რა მაგარი ბიჭია, არა? ერთი რამ ვერ გამიგია, არ აქვს მნიშვნელობა რა გითხრა ადამიანმა, პროფესიონალი მებრძოლი ხარ და 5-6 კაცთან ერთად ერთს არ უნდა დაეცო. ეს არის სიმხადეა. როცა დილონ დენის დაეცნენ, მაშინაც ვიტყვი, თუ პროფესიონალი ხარ და სხვებთან ერთად ერთ კაცს ეჩხუბებ, შენ ხარ ლაჩარი, მნიშვნელობა არ აქვს ოქტაგონში რას აკეთებ. ახლა კიდევ ამბობენ თითი მოიტეხაო, ვიღოც ფანებს დაეჯახაო. არც მიყვირს რომ იმ კაცს რომ დაარტყა, რომელმაც უბრალოდ შუა თითი აჩვენა. მიიღო რაც დაიმსახურაო. ასე იტყვიან სულელები. არმანი კი ინტერვიუში ამბობს, სასტუმროდან გამოვედით, ფანებმა დაგვესხეს თავი და თითი მართლა მოვიტეხეო. მერე კი აზუსტებს, ნუ კი არ დაგვესხეს, სურათებს ითხოვდნენ, მეკაჩებოდნენო. თუ მართლა ხელებით ეხებოდნენ და მის პირად სივრცეში იჭრებოდნენ, მაშინ კიდევ მესმის, მაგრამ ვიდეო არ არსებობს და რთულია სიმართლის გაგება. ფაქტი ერთია, სარუკიანი მუდმივად შარშია. იცით როგორაა? თუ ქალი 5-6 ჯერ გაცილდა, ყველა ქმარი დამშავია თუ თვითონ ქალი? დაფიქრდით ამაზე. იქნებ ილია მართალიც იყო თავის ბოლო ინტერვიუში, როცა არმანზე ლაპარაკობდა. ჰოდა, მოდით ვნახოთ რა თქვა ილიამ არიელთან. როცა ჰკითხეს, რას ფიქრობ სარუკიანის ბოლო დროინდელ გააქტიურებაზეო? თოფურიამ პირდაპირ მიახალა. გაოცებული ვარ, რამდენად გამოშტერებულია ეს ბიჭიო. ილიას აზრით, არმანი იქცევა როგორც ბავშვი, მისი მენტალიტეტი საერთოდ არ შეესაბამება ზრდასრული კაცისას. და იცით რა არის ყველაზე სასაცილო? ამ ინტერვიუდან ზუსტად ერთ დღეში არმანმა ისევ ვიღაც მოქალაქეებთან იჩხუბა და თითი მოიტეხა. თითქოს ილიას სიტყვების დამტკიცებას ცდილობდა. აი ნახეთ, მართლა როგორი სულელი ვარო. ილიამ ერთი ძალიან მაგარი ფრაზა თქვა. ისინი იმდენად ღარიბები არიან, რომ მხოლოდ ფული გააჩნიათო. თან დაამატა, რომ არმანი საკუთარ ფულს კი არა, მამამისის ქონებას აფრიალებს. სიმართლე რომ თქვათ, აქ ცოტა ირონიული მომენტია. ილიას თავადაც აქვს ინტერვიუები, სადაც კერძო თვითმფრინავებით მგზავრობაზე ლაპარაკობს და ამბობს, რომ ეკონომ კლასში აღარასოდეს დაბრუნდება. ასე რომ ფულით ფლექსვა ილიასგანაც გვინახავს, მოდით ობიექტურები ვიყოთ. მაგრამ ის აზრი, რომ ცხოვრებაში მხოლოდ ფულზე ფოკუსირება სულს გიცარიელებს, აბსოლუტური სიმართლეა. ხშირად გაიგონებთ, მხოლოდ უფულოები ამბობენ, რომ ფულით ბედნიერებას ვერ იხიდიო. არა ძმაო, უბრალოდ ცხოვრებაში ფულზე ბევრად მნიშვნელოვანი რამეებიც არსებობს.
ჩემს გარშემო ბევრი მინახავს, ვინც დიდი ფულის შოვნის შემდეგ დაივიწყა მეგობრები, ოჯახი და ღმერთი. გადავიდნენ ნარკოტიკებზე, დაუსრულებელ ქეიფებზე და ისეთ ხალხთან დაიჭირეს საქმე, ვისაც მხოლოდ მათი საფულე აინტერესებს. ფული ბოროტების სათავეაო, ტყუილად კი არ ამბობენ. ახლა გადავიდეთ ყველაზე მწარე თემაზე, ისლამ მახაჩოვი. როცა ილიამ თქვა, რომ ისლამს დაახიპნოზებს, ძირს დააგდებს და მახრჩობელად მოუგებსო, ინტერნეტი აფეთქდა. მახაჩოვის და სარუკიანის ფანები, რომლებიც ახლა ფაქტობრივად ერთი გუნდია, რადგან ილია ორივე სძულს, სიცილით იხოცებიან. ეს კაცი გიჟია, საერთოდ რას ბოდავსო. მისმინეთ, ბრძოლის წინ ტრეშ-ტოკი და საკუთარი თავის რწმენა სხვადასხვა რამეა. ყველა ტოპ მებრძოლი ცოტათი გიჟი უნდა იყოს, რომ იმ 0.0001%-ში მოხვდეს, ვინც მსოფლიო მწვერვალზეა. ილიაზე ადრეც ამბობდნენ დელუზიაშიაო, მაგრამ ყოველთვის როცა ოქტაგონში შედის, ზუსტად იმას აკეთებს, რასაც გვპირდებოდა. მან ისეთი ხალხი დაანაკაუტა, ვინც მანამდე დაუძინებელი ეგონათ. ასე რომ მე პირადად მისი არ მეეჭვება. კი, ისლამთან ჩხუბში ილიაზე ფულს არ დავდებდი, თუმცა აზარტული თამაშების წინააღმდეგ ვარ პრინციპულად. მაგრამ მისი შესაძლებლობების დაკნინება დიდი შეცდომაა. საინტერესოა სარუკიანის რეაქციაც. როცა ჰკითხეს, ილია ისლამს თუ ეჩხუბება, რა მოხდებაო? სარუკიანმა საკმაოდ ობიექტურად უპასუხა. ილიას ლეგენდისთვის ჯობია ზედაწონაში ავიდეს და მესამე კამარი აიღოსო. აქ პატივისცემა დაიმსახურა. შეეძლო ეთქვა, ილიას ჩემი ეშინია და იმიტომ გარბის სხვა წონაშიო, მაგრამ სიმართლე აღიარა. თუმცა ეს პატივისცემა დიდხანს არ გამგზელდა. მალევე საუბარი გადავიდა როგორ გითხრათ, უკანალის თიანობაზე. დიახ, არმანმა თქვა, ილია ფეხებს და ხელებს იპარსავს და ალბათ უკანალსაცო. მე ნამდვილი კაცი ვარ და ასეთებს არ ვაკეთებო. აი აქ კი ყველაფერი აირია. კაცმა რომ თქვას, ცოტა უცნაური არაა მეორე კაცის სხეულის თიანობაზე რომ მსჯელობ. ზიხარ, უყურებ მის ვიდეოებს და აკვირდები. უი, ხელებზე თმა არა აქვს, ფეხებზეც არა. ნეტავ სხვაგან რა ხდებაო? ცოტა ისეთი თემაა არა? მეც გამიშაყირია მეგობრები თუ შემიმჩნია რომ კერდისან ხელებს იპარსავდნენ. მაგრამ როცა შენს მომავალ მეტოქეზე ასეთ დეტალებში ლაპარაკობ, ეს უკვე სხვა დიაგნოზია. მოკლედ ბიჭებო, მოდით ეს თმიანი დეტექტივი ბოლომდე მივიყვანოთ, რადგან ინტერნეტში უკვე სერიოზული გამოძიება ჩაატარეს. გვერდ-გვერდ დადეს ილიას და არმანის ფოტოები. ილიას ფეხები ისე უპრიალებს, როგორც ახალ გამოყვანილი მერსედესის კაპოტი. სარუკიანი კი ნამდვილ დათვს გავს. სარუკიანი ამბობს, რომ ილია ხელებსაც იპარსავს და მხრებსაც. და აქ ისმის მთავარი კითხვა. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ილიას უკანალიც ბავშვის კანივით გლუვია? თქვენ გონიათ ეს ხუმრობაა? ზოგიერთი ფანისთვის ეს გადამწყვეტი ინფორმაციაა ისლამთან ბრძოლის წინ. მაგრამ მოდით ჩემი ვერსია მოგაწოდოთ. ილია თოფურია არაფერს აკეთებს უბრალოდ ვიდზე მოსასვლელად. თუ ის სხეულს იპარსავს, ეს მხოლოდ აეროდინამიკისთვისაა. სანამ არმანი თავისი თმიანი ფეხებით ჰაერს ეწინააღმდეგება, ილია ოქტაგონზე ისე სრიალებს, როგორც ზეთ წასმული ელვა. ეს მეცნიერებაა, ძმაო. ილიას გუნდში ყველაფერი გათვლილია, ყოველი გრამი და ყოველი მილიმეტრი. ასე რომ იცინეთ მის უპრობლემო უკანალზე რამდენიც გინდათ, მაგრამ ბოლოს ის გაიცინებს, ვინც უფრო სწრაფი და ზუსტი აღმოჩნდება. ახლა კი სერიოზულად. სარუკიანმა ბოლო დროს მართლა დაკარგა ბევრი ადამიანის პატივისცემა. ძნელია პატივისცე კაცს, რომელიც ხალხს სასტავით უვარდება, როგორც ეს ბობი გრინის შემთხვევაში მოხდა. ან ის მომენტი ფანს რომ დაარტყა ტრიბუნაზე. კი, ის ტიპი შეიძლება ნამდვილი ნაგავი იყო და ცუდად იქცეოდა, მაგრამ შენ პროფესიონალი მებრძოლი ხარ. შენს ხელებს არაგი სტატუსი აქვს. უბრალოდ შუა თითის ჩვენების გამო რომ ადამიანს ეცემი, ეს ნიშნავს რომ ემოციური ტროგლოდიტი ხარ და საკუთარ თავს ვერ აკონტროლებ. და ყველაზე მთავარი, კინაღამ ჩააგდო თავისი ბოლო დიდი ბრძოლა დენ ჰუკერთან, რომელიც სხვათა შორის მისი ერთადერთი სერიოზული ჩხუბი იყო ბოლო 2 წელში. იცით რატომ? იმიტომ რომ ჰუკერს თავი ჩაარტყა. და მიზეზი რა იყო? ჰუკერმა ჩემი შეშინება სცადაო. წარმოგიდგენიათ? ფრთხილად იყავით ბიჭებო. სარუკიანი საშინელებათა ოთახში არ შეგეხვდეთ, თორემ იქ მსახიობი რომ გამოხდეს და შეაშინოს, ალბათ იქვე დაასრულებს მის სიცოცხლეს და მერე იტყვის, აბა რას მაშინებდაო. ეს ხომ აბსურდია. პროფესიონალისთვის ასეთი საქციელი უბრალოდ მიუღებელია. საბოლოო ჯამში სურათი ასეთია. ერთ მხრივ გვყავს ილია, რომელიც შეიძლება ცოტა ქედმაღლია და ფულზე ლობარაგი უყვარს, მაგრამ საქმეს აკეთებს და პროფესიონალიზმს ინარჩუნებს. მეორე მხრივ კი არმანი, რომელიც ყოველ ნაბიჯზე შარში ეხვევა, სტრიმერებთან დროს ატარებს და ისე იქცევა თითქოს ქუჩურ გარჩევებშია და არა მსოფლიოს საუკეთესო ორგანიზაციაში. მე ჩემი სათქმელი ვთქვი, სარუკიანმა ცოტა დაამუხრუცოს, თორემ ეს ჰაიპი მასვე გადაყლაპავს. თქვენ რას ფიქრობთ? ეთანხმებით ილიას, რომ არმანი უბრალოდ სულელი ბავშვია?
თუ ფიქრობთ, რომ სარუკიანი მართლა მსოფლიოს UFC-ს მომავალი სახეა და საერთოდ ეს თმების თემა თქვენც ისე გაგიკვირითათ, როგორც მე, დაწერეთ კომენტარებში, განვიხილოთ. მიხარია რომ მისმენთ. მომავალ შეხვედრამდე.